და ეს არათუ აისახა საქართველოსი პირი ჩვენთან გაძვირდა და ბოლო ორი თვე რომ ავიღოთ საშუალოდ 25 წუთ გაძვირდა ხო ბეცი რატომ ხდება ასე თქვენი შეფასებით და ანალიზით და რატომ აისახება ზოგიერთი არსებული ტენდენცია საქართველოში კი ბატონო მოგესალმებით მადლობა პირველ რიგში მომწანებისთვის რაც შეეხება ახლა ბოლო პერიოდში მიმდინარე პროცესებს ამ ბაზარზე უნდა აღვნიშნოთ სამართლიანად მოითხოვს რომ ბოლო პერიოდში გულისხმობ მაისის მეორე ნახევარს კომპანიებს ნამდვილად ჰქონდათ საკმაოდ საფუძვლიანი მიზეზი იმისათვის რათა ფასები გაეზარდათ. ეხლა ჩვენ თუ უფრო ჩავშლით მონაცემებს დავინახავთ რომ მართალია მაისის მეორე ნახევრიდან ნავთობზე და მათ შორის პლაცზე ფასები შემცირებისკენ წამოვიდა, მაგრამ მაისის მეორე ნახევრიდან ისეთი ტემპით დაიწყო რომ ვალუტამ გაუფასურება, რომ შეუძლებელი იყო ამისი დაბალანსება ნავთობის გაიაფებით იმდენად რამდენადაც მას აქვს გარკვეული გადაცემის ეფექტის დრო, ანუ გადაცემის ეფექტს ჭირდება გარკვეული დრო, რათა მოახდინოს ასახვა. რა ეს გადაცემის ეფექტი გაცილებით უფრო მცირე აქვს ეროვნული ვალუტას მით უმეტეს რომ ეს უკანასკნელი გაცილებით სწრაფად უფასურდებოდა ბოლო ორ კვირაში თუ თვალს ვადევნებდით დაახლოებით მაისის მეორე ნახევრიდან 10-11 თეთრით გაუფასურდა ეროვნული ვალუტა დოლართან მიმართებაში. აქედან გამომდინარე კომპანიებს ნამდვილად ქონათ იმისი საფუძველი რომ ფასები გაეზარდათ, შეგვიძლია ჩვენ ამ პროპორციებზე ვიდაოთ თუ რამდენად პროპორციულად გაიზარდა ფასები და ასე შემდეგ, მაგრამ ამისი საფუძველი გააჩნდათ. რაც შეეხება ახლა მანამდე არსებულ პერიოდს, თუ შევხედავთ სიტუაცია ცოტა უფრო რთულად არის იმ მიმართულებით, რომ მანამდეც დაკორექტირდა ჩვენს ადგილობრივ ბაზარზე ორჯერ ფასები, აი ამ პერიოდში უკვე ნამდვილად არ ქონდათ კომპანიებს ყოველ შემთხვევაში ობიექტური მიზეზები იმისა, რომ ფასები გაეზარდათ, მე გულისხმობ მაისის პირველ ნახევარს და მანამდე არსებულ გარკვეულ პერიოდს. ამ პერიოდში საწვავის ფასების დაკორექტირება ყოველ შემთხვევაში ეკონომიკური და გლობალური ფაქტორებით განპირობებული არისო. ჩვენ ამაზე განმარტება არ მოგისმენია კომპანიების მხრიდან, თუ ის საფუძველზე გაიზარდა ორჯერ ფასების საცალოქსელში. ამის შემდეგ უკვე იწყება ის ხსენებული პერიოდი, რომელზეც მე დასაწყისში ვისაუბრე და ამის შემდეგ კომპანიებმა კიდევ გაზარდეს ფასები და ნუ ისტორიულ მაქსიმუმს გადაწდა 1 ლიტრის ფასი. აი ეს არის ის ასე ვთქვათ მოკლე ანატომია თუ რა მდგომარეობა თუ რამ გამოიწვია ეს მდგომარეობა და დღეს არსებული ფასების საწვავის ბაზარზე. რაც შეეხება ცოტა გლობალურ ჭრილში თუ გადავიტანთ ამას და ვისაუბრებთ ახლა რა იწევს აი ესეთ რთულ მდგომარეობას ბაზარზე, აქ ჩვენ ვაწყდებით რამდენიმე უფრო ფუნდამენტურ პრობლემას რა. ერთ-ერთი ეს არის ბაზრის არაკონკურენტუნარიანობა, ეს არის ბაზარზე არსებული კარტელი, რომელშიც ერთხელ უკვე კომპანიები დაადანაშაულა კონკურენციის სააგენტომ ეს სასამართლომაც დაადასტურა შემდგომში მათ ამისთვის ჯარიმაც დაეკისრათ. ეს არის ისევ საკმაოდ საფუძვლიანი ეჭვია იმასთან დაკავშირებით, რომ ისევ არის ბაზარზე შეთანხმებული ფასების პოლიტიკა. ჩვენ ამასთან დაკავშირებით დაახლოებით ერთი თვის უკან გამოაქვეყნა კვლევა, სადაც ძალიან დეტალურად არის ამ ყველაფერზე საუბარი, ვისაც უფრო დეტალურად აინტერესებს ეს მონაცემები და ეს მდგომარეობა, კვლევაში უფრო დეტალურად არის ეს ყველაფერი გაანალიზებული და ახსნილი თუ რა მდგომარეობაა და პრინციპში სიტყვა არ გამიგზავნეს ძალიან, აი ამ არაჯანსაღი მდგომარეობას განაპირობებს ეს ფუნდამენტური ფაქტორები, რომელიც სამწუხაროდ ჯერჯერობით არ არის გამოსწორებული. აქვე დავსდენ იმას, რომ როგორც წესი ყოველ შემთხვევაში აქ ჩვენ პონენტებს აქვთ ხოლმე შემდეგი პათოსი, რომ ბაზარზე რამოდენიმე ათეული კომპანია შემოსული უკვე და თუ როგორ შეიძლება კონკურენტული გარემო არ იყოს, ეს ნამდვილად ასია, ბაზარზე არიან ახალი კომპანიები შემოსულები, თუმცა მათი წილი ბაზარზე, მთლიან ბაზარზე თუ შევაფარდებთ, იმდენად მცირეა, რომ მათ ზეგავლენის მოხდენა არ შეუძლიათ მთლიანი საწავის ბაზარზე. ეს არსებითად ცვლის სიტუაციას, ხა თვალით შესახედავთ და ციფრებში თუ შევხედავთ ამას, თითქოს ყველაფერი არ თუ ისე ცუდად არის, მაგრამ რეალურად ხო, თუ ახლა ბაზარზე ჩავხედავთ და ჩავეზიებით, დავინახავთ, რომ მათ გარკვეულწილად ფორმალური სახე აქვთ ამ ახალი კომპანიების შემოსვლას და რეალურ კონკურენციაში ვერ შედიან. თუ რატომ ვერ შედიან რეალურ კონკურენციაში, ესეც კიდევ ცალკე აი ამ კომპანიების გარკვეულმა სასათბურე პირობებმა გამოიწვია რა. სახელმწიფოს
არა ფუნდამენტური საფუძველია განთქვა და ბერკეტია ისეთი რომ აი ეს ეს თქვა როგორ თქვა ცუდი პრაქტიკა და ესე ვთქვა უხეშა თუნდაც ბინძური პრაქტიკა რომ მოიშალოს და თქვა ამ კომპანიებს ან თქვა დააჯარიმოს ან თქვა ამ რამე ისეთი დაუცხოს რეგულაციები რომ აი სხვა დროს ეს არ გამოიყენოს კი ბატონო, მოგახსენებ, ძალიან კარგი კითხვებია, მადლობა. პირველ რიგში მოდი საკითხი გავშალოთ ესე. ჩვენ გვაქვს ორი ვარიანტი, როგორ უნდა იყოს ბაზარი კონკურენტული. ერთი ბუნებრივი ბაზარზე ან ფასები უნდა დაარეგულიროს თვითონ კონკურენციამ და იქ არავის ჩარევა საჭირო არ ხდება, მაგრამ როცა გვაქვს ისეთი რეალობა როგორიც დღეს ჩვენთან ამ შემთხვევაში ბაზარზე არ არსებობს კონკურენცია შესაბამისად ფასების თავისით ვერ რეგულირდება ესეთ შემთხვევაში უკვე დგება სახელმწიფოს როლი სახელმწიფოს რა შეუძლია ხა თავისუფალი ბაზრის ეკონომიკა სახელმწიფო პირდაპირ ფასებს ვერ დაარეგულებს ერთადერთი ბერკეტი ამ მიმართულებით სწორედ ხსენებული კონკურენციის აგენტოა რომელმაც ერთხელ უკვე შეისწავლა ბაზარი სხვათაშორის დაიდო ძალიან კვალიფიციური კვლევა რომელსაც მოყვა შესაბამისი სანქციები, მე გულისხმობ და ხას უსვამ. ეს იყო პირველი კვლევა, რომელიც კონკურენციის აგენტომ მოამზადა პირველად. ეს კვლევა შემდგომში გაგრძელდა, ეს დავები, ამ კვლევასთან დაკავშირებული დავები გაგრძელდა სხვადასხვა ინსტანციებში, იმდენად რამდენად კომპანიებმა გაასაჩივრეს. საკმაოდ გრძელი პროცესი იყო, მე ამ პროცესებს ხა არ ჩავყვები, თუ ვისი ბრალი იყო და როგორი იყო და ასე შემდეგ, მაგრამ კონკურენციის სააგენტოს ხელახალი მოკვლევის მიზნით გადაუგზავნეს ეს კვლევა უკან. აი ამ ხელახალ მოკვლევაში არსებითად არ შეცვლა არაფერი, თუმცა არსებითად შეიცვალა ის საჯარიმო სანქცია, რომელიც კონკურენციის სააგენტომ პირველად დაუწესა კომპანიებს. ეს სანქცია შემცირდა 18-ჯერ. უფრო მარტივად რო ვთქვა, კონკურენციის სააგენტომ დაიხია უკან. ეს კომპანიებისთვის იყო ძალიან მარტივად მწვანე შუქი იმისათვის, რათა გაეგრძელებინათ ის მოდი ესე ვთქვათ, აღვირახსნილი ქმედებები და ის არა კონკურენტული ქმედებები და კონკურენციის კანონმდებლობას გაცილებული ქმედებები, რომელიც მანამდე მიმდინარეობდა ბაზარზე, რომლის გამოც ისინი დაჯარიბნენ და რომელიც დღეს სამწუხაროდ არის. აი ეს არის კი ბატონო, კონკურენციის აგენტომ პირველი კვლევა დაიწყო 2014 წელს. ეს პრინციპში ჩვენს კვლევაში დეტალურად არის და ეს თუ დაგაინტერესებთ შემიძლია გამოგიგზავნოთ ერთხელ ზუსტად რო არავირიოთ ციფრებში. ამის შემდეგ დაიდო ძალიან მალევე დაახლოებით 6 თვეში დადო კონკურენციის აგენტომ დასკვნა. საერთო ჯამში 5 კომპანია დაჯარიმდა 55 მილიონით. აი ამის შემდეგ რაც საკრივილე კომპანიებმა გაასაჩივრეს ეს გადაწყვეტილება და იწყება ამის შემდეგ სასამართლო დავები, რომელიც პრინციპში კონკურენციის სააგენტოს კითხვაში პირველი ინსტანციის სასამართლო კონკურენციის სააგენტოს გადაწყვეტილება სრულად დააკმაყოფილა და ძალაში დატოვა. ამის შემდეგ უბრალოდ მოხდა ძალიან ტექნიკური საკითხები კომპანიებმა, რაც გასაკვირი არ იყო და მოსალოდნელი იყო, გამოიყენეს ძალიან დიდი როგორც ფინანსური ისე იურიდიული რესურსი ამ დავების თავიანთ ასიკეთოთ შემოსაბრუნებლად და პრინციპში ეს მოხდა ბოლოს. აი ამ რეალობაში უკვე კონკურენციის სააგენტოს შემდგომი გადაწყვეტილება იყო გარკვეულწილად უკან დახეული და უკან გადადგმული ნაბიჯი, რამაც გარკვეულწილად შეუწყო ხელი იმ მდგომარეობას, რომელზეც მე ვისაუბრე დასაწყისში. სააპელაციოში კონკურენციის სააგენტოს უკან დაუბრუნეს, ეს სხვადასხვა დავები მიმდინარეობდა, სააპელაციოში უკან დაუბრუნეს კონკურენციის სააგენტოს ეს გადაწყვეტილება და ახლიდან დაიწყო კონკურენციის სააგენტომ ბაზრის შესწავლა, დაიდო ახალი დასკვნა, მაგრამ კიდევ ერთხელ ხას უსვამ, ეს დასკვნა არსებითად არ განსხვავდებოდა პირველადი დასკვნისგან. ეს დასკვნა არსებობს ამ დასკვნის საფუძველზე, ამ დასკვნის საფუძველზე კომპანიებს ჯარიმა შეუმცირდათ მნიშვნელოვნად. აი ეს ახება და იქ ახლო პრაპერიჩი ვამბობთ რომ კერძო წავა ფასი.
თუ ახლა ჩვენ შეხედავთ მიმდინარე პროცესებს როგორც ადგილობრივ ბაზარზე, ხო, იულა ლარისკუსთან დაკავშირებულს, ისე თუ დავაკვირდებით გლობალურ ბაზრზე, დავინახავთ, რომ ორივე მიმართულების ტენდენცია არის ძალიან პოზიტიური და რაც თავარა ძალიან სწრაფად მიმდინარეობს ეს პოზიტიური ძვრები. აქედან გამომდინარე, უახლოეს პერსპექტივაში ეკონომიკური ყოველ შემთხვევაში ეკონომიკური პრინციპები და ეს საერთაშორისო მექანიზმები და საერთაშორისო მდგომარეობა იძლევა იმის საშუალებას, რომ ფასები ადგილობრივ ბაზარზე წამოვიდეს ქვევით. მე ხას ვსვამ აქ ამის საშუალებას, იძლევა ეს გლობალური მდგომარეობა, რომელიც დღეს არის ბაზარზე და ამის საშუალებას იძლევა ლარის კურსი, მაგრამ თვითონ კომპანიები ახლა მათი მდგომარეობა და მათი საფასო პოლიტიკა ძალიან მჭიდრო კორელაციაში პრინციპში არ არის რა ამ ყველაფერთან და გარკვეულწილად ისინი თავისი შეხედულებისამებრ ცვლიან ხოლმე ფასებს. აქედან გამომდინარე ამის პროგნოზირება ცოტა რთული იქნება, მაგრამ ხას ვსვამ, თუ შევხედავთ აი ამ ეკონომიკურ მდგომარეობას, თუ შევხედავთ გლობალურ ტენდენციებს, ამის საშუალება უახლოეს ეს პერიოდში ადგილობრივ ბაზარზეც იქნება. და ლარის კურსზეც რა სჭირს ლარს, აქაც ჰქონდა ისტორიული კავკასიურობა, რამდენიმე დღის წინ, რა სჭირს ლარს ეს როგორიცაც და აქაც თქვენი პროგნოზი როგორია, თუ უნდა ველოდოთ, რომ წამოვხდეთ? ხო, მაშინ დავიწყოთ ბოლოდან. თუ ახლა ჩვენ შევხედავთ ჩვენი ეკონომიკის სპეციფიურობას, ჩვენი ეკონომიკა არის საკმაოდ სეზონური. საბედნიეროდ ეხლა მოდის ის სეზონი, რომელიც ჩვენი ეკონომიკისთვის ყველაზე უფრო პოზიტიურია ხოლმე და საიდანაც ყველაზე მეტ ბენეფიტებს ვიღებთ. აქედან გამომდინარე, მითუმეტეს თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ არც ერთი მაკროეკონომიკური პარამეტრი გაუარესებული არ არის, ყოველ შემთხვევაში რაც ჯერჯერობით სახეზე გვაქვს რა, ახლა მაგალითად ინვესტიციები ჯერჯერობით არ არის გამოქვეყნებული და ამაზე ვერაფერს ვერ ვიტყვით. რაც სახეზეა ყველა მაკროეკონომიკური პარამეტრი წინათელთან შედარებით არის გაუმჯობესებული. ამას პლუს გითხარით, რომ მოდის საფხულის სეზონი, რომელიც არამხოლოდ დაკავშირებულია უცხოური ვალუტის შემოდინებასთან ქვეყანასთან დიდრაოდენობით, არამედ ამ პერიოდში ქვეყნიდან უცხოური ვალუტის გადინება, როგორც წესი, იკლებს ხოლმე სხვადასხვა მიზეზთა გამო. აქედან გამომდინარე, საშუალოვადიან პერსპექტივაში ლარის გაუფასურების გაგრძელება მოსალოდნელი არ არის. ახლა ჩვენ დავაკვირდებით ბოლო ერთი კვირის მონაცემებს, ეროვნულმა ვალუტამ საკმაოდ სწრაფად დაიწყო პოზიციების გამყარება, თუ არ ჩავთვლით გუშინდელ ცოტა ანომალიურ ქცევას ეროვნული ვალუტისას. ერთი დღის განმავლობაში 2-3-ით გაუფასურდა და გამყარდა დაახლოებით, მოდი ესე ვთქვათ, კურსის ხტუნაობას, რასაც ეძახიან, ეს იყო. და ნუ ეს სურავი გასვლითი კურსის რეჟიმთან პირდაპირ კორელაციაში ეს ჯანმრთელი პროცესი არ არის, მოდი ესე ვთქვათ რა. რაც შეეხება უშუალოდ ეს მოკლედ მოლოდინებთან დაკავშირებით. რაც შეეხება უშუალოდ თუ რამ გამოიწვია ეს ყველაფერი, აქ როგორ ხო რა ხელოვნურად იყო ეს პროცესი მართული და იმახაცა იდგა ამის უკან, მაგალითად ჩვენთან იყო სტუმრად დეპუტატი გამიჭირა და რომ თამბობდა, რომ ვიღაცა რაღაცას აკეთებს, ვა რაღაცა ხელოვნური ჩარევებზე მიაკვლევს. ხო, არა, მე ახლა ესეთ თეორიების დიდი არც მომხრე ვარ, არც მოყვარული და როდესაც ფაქტები არ არის ხოლმე, არც დიდი ნდობით არ ვეკიდები. მე შემიძლია გითხრათ იმ მონაცემებზე დაყრდნობით, რომელიც ჩემს ხელთ არის, ამ მონაცემებს უფრო ნდობი ხოლმე როგორც წესი. საქმე არის შემდეგში, ახლა ჩვენ თუ შევხედავთ ლარის ქცევას, დავინახავთ რამდენიმე მომენტს, რამაც გამოიწვია ლარის მკვეთრი გაუფასურება. პირველი პრინციპში ეს თავიდანვე დაბრალდა თურქული ლირის გაუფასურებას და ნაწილობრივ ეს ესეც იყო, მაგრამ მხოლოდ თურქული ლირას და მეზობელ ქვეყნებს დავაბრალოთ ეროვნული ვალუტის ესეთი ნახტომისებური და ისტორიული გაუფასურება, ეს სწორი არ იქნება და ესე არც ყოფილა. რა მოხდა რეალურად? ნამდვილად თურქულმა ლირამ, როდესაც დაიწყო გაუფასურება, ზუსტად მეორე დღესვე მიყვა ამას ჩვენი ეროვნული ვალუტაც. როდესაც ახლა ტექნიკურად ეკონომიკაში, როდესაც თავარი სავაჭრო პარტნიორის ვალუტა უფასურდება, მას შეუძლია ზეწოლა გამოიწვიოს ადგილობრივ შენს ვალუტაზეც, მაგრამ ამას ჭირდება გარკვეული გადაცემის ეფექტი.
როდესაც მეზობელი და პარტნიორი ქვეყნის ვალუტა უფასურდება და მეორე დღესვე მას შენი ადგილობრივი ვალუტა მიყვება, აქ შეუძლებელია რაიმე ტექნიკურ საკითხებზე ვისაუბროთ. აქ იქმნება ეკონომიკაში არის ესეთი ტერმინი აჟიოტაჟური კურსი, აქ იქმნება წმინდა აჟიოტაჟური კურსი, ანუ რა ხდება რეალურად საზოგადოების და სავალუტო ვაჭრობის ის მონაწილეები, რომლებიც იღებენ მონაწილეობას და რომელთაც ზეგავლენის მოხდენა შეუძლიათ, კურსზე მიდიან და თავის დაზღვევის მიზნით იშორებენ ეროვნულ ვალუტას და ყიდულობენ უფრო მყარ, ამ შემთხვევაში, ზირთან შემთხვევაში დოლარს ხოლმე, რაც რეალურად შემდგომში უკვე აი ეს ფსიქოლოგიური ფაქტორი ტექნიკურ ზეწოლაში და ტექნიკურ წნეხში იზრდება ეროვნული ვალუტის მიმართ, რაც საკმაოდ სწრაფად აუფასურებს ხოლმე და ზრდის წნეხს ეროვნულ ვალუტაზე. ამის უფრო რთული შემთხვევა, რომელიც ჩვენს ბაზარზე დაფიქსირდა, არის შემდგომში უკვე პანიკა. აი ეს აჟიოტაჟური კურსი ხშირად გადაიზრდება ხოლმე პანიკაში, რომელიც ჩვენ შემთხვევაში მოხდა. ეხლა რა იწვევს ამ აჟიოტაჟურ კურს? პირველ რიგში აჟიოტაჟურ კურს იწვევს ის საინფორმაციო ვაკუუმი, რომელიც ამ მიმართულებით არსებობს ხოლმე. როდესაც საზოგადოებას არ მიეწოდება სწორი ან არ მიეწოდება საერთოდ ინფორმაცია, თუ რამ გამოიწვია ესა თუ ისე რყევა ამ მიმართულებით და საკმაოდ სხვადასხვა საკმაოდ მნიშვნელოვანი რყევა, საზოგადოება იწყებს გარკვეული თადარიგის დაჭერას, რაც რომელი თადარიგით შემდგომში კიდევ უფრო მეტ წნეხად იზრდება ხოლმე. როდესაც ამ პერიოდშიც არანაირი კომუნიკაცია არ ხდება საზოგადოებასთან, სავალუტო ვაჭრობის მონაწილეებთან, ეს აჟიოტაჟური კურსი ხშირ შემთხვევაში იზრდება ხოლმე პანიკაში, რაც კიდევ უფრო სერიოზული წნეხია. აი ესეთი რეალობა იყო ზუსტად ჩვენს ბაზარზე და თუ დავაკვირდებით პრაქტიკულად ოფიციალური განცხადება, თუ არ ჩავთვლით რაღაცა კომენტარებს, რომელიც მედიასთან გაკეთდა, ოფიციალური განცხადება არ არის არც ეკონომიკური გუნდიდან, არც ცენტრალური ბანკიდან ამ მიმართულებით არ გაუკეთებია, რომელიც გარკვეულწილად კი არ დაამშვიდებდა, უბრალოდ ინფორმაციას მიაწვდიდა აი ამ ადამიანებს, ვინც იყო სრულ საინფორმაციო ვაკუუმში. ეს ერთი მიმართულება. მეორე, ახლა ჩვენ თუ დავაკვირდებით, მნიშვნელოვნად შემცირდა გასულ წელს ინვესტიციების მოცულობა. ეს მართალია წინა წლის მონაცემებია, მაგრამ ინვესტიციების სპეციფიურობა მდგომარეობს იმაში, რომ არის ინვესტიციების ძირითად შემთხვევაში რამდენიმე ტრანშად მიმდინარეობს ხოლმე და წინა წელს მნიშვნელოვნად შემცირებულმა ინვესტიციებმა შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ გარკვეული ზეგავლენა და გადაცემა მოახდინა მიმდინარე წელზეც და ეს უფრო ნაცვლად გამოჩნდება აი პირველი კვარტალის ინვესტიციების მონაცემების გამოქვეყნების შემდეგ. ამას დაემატა ფულის მასის გაზრდა მიმოქცევაში M2 აგრეგატის, რომელიც არის M2 აგრეგატი, რომელიც არის გაზრდილი წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით. აი ამ ყველაფრის ერთობლიობამ გამოიწვია ის შედეგი, რომელიც ჩვენ გვაქვს. მე ეხლა ეს პირველი გაუფასრებელი როდესაც იყო, მე მაშინაც მქონდა მოლოდინი, რომელიც პრინციპში გამიმართლდა კიდეც, რომ ეს გრძელვადიან პერსპექტივაში არ გაგრძელდებოდა იმ მიზეზთა გამო, რომელიც მე დასაწყისში ვახსენე კიდეც რა. ეს ასეც მოხდა, ნუ ნამდვილად ეროვნულ ვალუტამ პოზიციების გამყარება დაიწყო. რაღაცა მნიშვნელოვანი ყევები პრინციპში მოსალოდნელი ამ მიმართულებით საშუალოვადიან პერსპექტივაში აღარ არის, თუ აი რამ გამოიწვია, აი ამაზე ვისაუბრეთ, უკითხები გაქვს, შეგვიძლია გავანო განმოვცო რა. ხო, პირველ რიგში ანუ ერთგვარად აი ეს რაღაცა პრივილეგირებული აი ეს ჩარჩო რომ მოიხსნა და ნუ ბიზნესის გარკვეული ნაწილი რომ ერთ ჩარჩოში მოექცა, ეს ასე ვთქვათ ცუდი ნამდვილად არ არის. თუმცა მე ასე ვთქვათ ვისურვებდი და ჩემი აზრით უფრო პრო ბიზნესური იქნებოდა, მე მოდი ესე ვთქვათ, თუ ამ ყველაფრის და აი ამ მდგომარეობის გათანაბრება მოხდებოდა პირიქით, ანუ დროის შემცირების ხარჯზე კი არ მოვაქცევთ ყველას ერთ ჩარჩოში, არამედ პირიქით ყველას გაუზრდით დროს და გამბაჟებისათვის ყველას ექნებოდა უფრო მეტი, უფრო ის დრო, რომელიც ჰქონდათ იმ ოქროს სიაში მყოფ ადამიანებს. რეალურად აქედან სახელმწიფო არაფერს არ კარგავს და არ დაკარგავდა და ნუ ბიზნესს მიეცემოდა უფრო მეტი ლავირების საშუალება. აქედან გამომდინარე, ერთი მიმართულებით დადებითად შეიძლება შეფასდეს ეს მიმართულება, მაგრამ შესაძლებელი იქნებოდა უფრო ნაყოფიერად გამოყენება ამის რა.